ბავშვთა ონკოლოგია, ქალთა და ბავშვთა ჯანდაცვა, კულტურა და რეგიონული განვითარება. ეს ის ძირითადი მიმართულებები არაზეთ. სალომე ზურაბიშვილის მიერ ოფიციალურად დაფუძნებული ფონდი იმუშავებს. საქველმოქმედო ფონდის საქმიანობას სპეციალური საბჭო განსაზღვრავს. საბჭოს ნათელა მაჭავარიანი უხელმძღვანელებს. პრეზიდენტის თქმით, ფონდის საბჭოს შემადგენლობა პროფესიონალიზმისა და საზოგადოებაში მათი სანდოობის მიხედვით შეირჩა. ეს ცოტა სხვა ტიპის ფონდი არის. ასეთ ფონდებს პრეზიდენტები ქმნიან საერთოდ, როცა აღარ არიან პრეზიდენტები, ცოტა წინსწრებით დავიწყე და ამიტომ მე ამ ფონდში არ ვიქნები ჩართული ამ ფონდის მართვაში. მე ვიქნები მხოლოდ ინიციატორი და პროექტებს და პირველ პროექტს, რომელზედაც მე მოგახსენებთ, მივცემ ჩემ პატრონაჟს.